Gonia ro Gharibashvili tsava da Qobakhidze mova tu pirikhit ikneba aranairat shesakrebta gadanatsulebi jami ar sheitsleba Ninos natkvams davamatevdi kidev imas rom ki ratkva unda es mas sqirdeba saertashovisho partnerobs rom es ragas gzavnili gaugzavs magra amadrovad erti momenti tsars ekha kartuli otsneba kho bizina Ivanishvili kho ai kartuli otsneba ari albat ertadert sakhelisuflebo partia sakartvelos istoriashi romis romlis tsiaxshits lideri ar dabadebula magatat mrgvali magidis tsiaxshi liderebi da Ibadnen, Okalakheta Kavshiris siyaghshi liderebi daibadnen, araferts vambob ertiani natsionaluri mozdraobis siyaghshi ik daibadnen, tu daibadnen, dges rats aris opozitsia, es qvela daibada faktobrivad ertiani natsionaluri titkmis, kho, titkmis, ki baton, magram zan didi umravlesoba, damoukidebeli, chamoqalibebuli, isini rakvia liderebi aria, kho, kartuli otsnobis shemtkhovashi es ar moqta, arts Gharibashvilia lideri da, arts Qobakhidzea lideri, ai, tkven rogor tsarmogidgeniat, ramdenime tveshi aris archem, ai, rogor unda gasuliqo archemnobze kartuli otsneba mashin rodesats jer kho isedats aratanabari saarchevno velia kho anu aket khares aris Ivanishvili romelis flops qvelanair zalauflebas da meore mkhares nu sinamdvileshi meore polusis lideri vints aris is sikheshi qavs gamoketili kho anu jer kho isedats aratanabari velia erti polusis lideri sikheshi qavs holo titon sargebos ganusazvreli zalauflebit kho anu aga ro daushot da gan tavisuflos prezidenti Saakashvili da mere vnakhot ai ra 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 ikneba archemse amas kho ხდებოდა სააკაშვილის გააქტიურდა და ხდებოდა რომ აქეთ არ არის არავინ მისი საპირწონე ერთად აღებული ღარიბაშვილები ყობახიძეები და კიდე ვინც გინდა დაამატე გახარიები და ზურაბიშვილები და ავიც ვინც გნებავ დაამატეს ერთად აღებული ვერ გადაწონიან სააკაშვილს ის იმდენად დიდია რომ ესენი ერთად ვერ აჯობე ამიტომ მას დაჭირდა რომ გამოსულიყო დაპირისპირებოდა გააქტიურებულ პრეზიდენტ სააკაშვილს აქ არის კიდე ერთი მომენტი ხა მარიონეტი მარიონეტია მაგრამ Marionetma ras ar unda daashavos, kho, qvela mitsis ro sabolo sabolo vin ziandeba, ziandeba am marionetebis auto vinits aris, kho, vints amat martavs, kho, anu is rom, vtkvat, Gharibashvilma tsols tqiachuka, is rom tsols raval ateul atasiani dabadebis dge gadaukhada da, nu bolos sakme ikamde mivida ro saerto chveni ჩვენ გვეკუთვნის ის თვითფრინავი ხო იმით შვილი წაიყვანა სკოლაში და ოჯახი და არც არასდროს არ უჩვენებია კაი мама 40000 ევრო გადაიხადა ქეშად სად არის გადახდის ქვითარი ეს გადახდის ქვითარი არ გვაჩვენა არც ერთმა მხარემ არც მეორე მხარემ თუ გადაიხადა ქვითარი სად არის არ გვაჩვენებია ხო ამით ვინ ზიანდება საბოლოო ჯამში ღარიბაშვილი კი არ ზიანდება ყველა ბიზინა ივანიშვილს აგინებს ხო ჩვენ რო გავიდეთ ქუჩაში ხალხსო შევეკითხოთ ხო მათ შორის იმათ ვისაც პენსიები მოუმატეს მათ შორის იმათ ვისაც ხელფასი მომატეს მათ შორის იმათ ვინც დაასაქმეს კიდე ვისაც პირდებიან დასაქმებას მათ შორის იმათ ვინც მეტადონის პროგრამაში ყავდა შესვეს სამაზე რომ ნუ აი რა იმის იქით ხო არ არის არა გზა ისინი ხო ყველა შემთხვევაში თქვა მათ მისცემ ხო ამ ადამიანებსაც უკითხოთ ეს ადამიანები არ არიან ბედნიერი ეს ადამიანები არ ცხოვრობენ უკეთეს ქვეყანაში ამ ადამიანებსაც უნდათ ამ ქვეყნიდან გაქცევა ეს ყველაფერი ხო აი რა ვიცი ხელისგულზე ამ ყველაფერს ისიც ხო ხდება არა ამიტომ ჭირდება რომ მე აი ის მანევრები ატაროს რა მანევრებსაც ატარებს. ხო, ანუ საბოლოო ჯამში, რის თქმა უნდა, საბოლოო ჯამში, რასაც მისი მარიონეტები გააკეთებენ, ის საბოლოო ჯამში მას დააზიანებს და ამ შემთხვევაში ღარიბაშვილს უფრო მეტი ზიანი მოქონდა, მაგრამ არ ყავდა სხვა ლიდერი, არ ყავს სხვა ვინმე, ვისაც შეიძლება ღარიბაშვილი ჩაანაცვლოს. და მოყავს ყობახიძე. ამით თან გვეუბნება, რომ ის აპირებს, რომ ის ხისტი პოლიტიკა გააგრძელოს. Ის არაპირებს შეასრულოს ის 9 ნაბიჯი თუ 9 დათქმა, რომელიც ევროპის კავშირს აქვს ჩვენთვის მოცემული, რომ მე გაგვიხსნან მოლაპარაკებები. მოლაპარაკებების გახსნა ქართულ ოცნებას არ აწყობს. არ აწყობს მათ შორის იმიტომ, რომ შეუძლებელია შენ შეხვიდე მოლაპარაკებებში ევროპის კავშირთან გაწევრიანებაზე და პოლიტიკური პატიმარი ყავდეს ყოფილი პრეზიდენტი. შეუძლებელია რომ აი ეს აი რაღაც მომენტში ხო მივა არა ეს აქამდე ხო მათ ეს არ უნდათ რა მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ რომ მათ არ სურთ რომ ევროპის კავშირმა გაგვიხსნას მოლაპარაკებები მაგრამ არის აი ეს მეორე მხარეც ხო ძალიან რთულია რომ 4 არჩევნების ზედიზედ მოიგო და ეხლა თქვენს კითხვას აი პირდაპირ უპასუხო წლებია ქართული ოცნება ამკვიდრებს იმას რომ ის არის უძლებელი წლებია, კალაძე იქნება, ეს ღარიბაშვილი იქნება თუ ვინც იქნება, მუდმივად ამკვიდრებენ იმას, რომ ისინი ყველა არჩევნებს მოიგებენ. ეს არის ტყუილი. ჩვენ ქართულ ოცნებაზე უარესი მონსტრები დაგვიმარცხებია. ჩვენ დავამარცხეთ კომუნისტები 1990 წელს.
ჩვენ 2003 წლის ნოემბერში როცა გვეგონა რომ ამ ქვეყანას არ ქონდა არანაირი პერსპექტივა, არ შემდგარი სახელმწიფოსგან, დისფუნქციური სახელმწიფოსგან, წარუმატებელი სახელმწიფოსგან, მაშინაც ამას ამკვიდრებდი რომ წარუმატებელი ხალხი ვართ, წარუმატებელი ქვეყანა ვართ, რომ შანსი არ გვაქვს, ჩვენ რამდენიმე თვეში დავამტკიცეთ, დავადასტურეთ რომ თურმე ჩვენ შეგვიძლია, თურმე ჩვენ შეგვიძლია დისფუნქციური ქვეყნისგან ვიქცეთ შემდგარ სახელმწიფოდ. დღეს 26 ოქტომბერს, ხო, ხმას მიცემენ ის ადამიანებიც, რომლებიც შარშან შარშან წინ და იმის წინ ხმას არაძლევდნენ. ესენი არიან ახალგაზრდები. ეს არის ის თაობა, რომელიც არ დაბადებულა დისფუნქციურ ქვეყანაში, რომელიც დაიბადა, რომელიც გაიზარდა მინიმუმ შემდგარ სახელმწიფოში. ეს ადამიანები არ არიან მათი ამორჩეულები. ამ ადამიანებს არ მოსწონთ ის ქვეყანა, რომელშიც ცხოვრობენ. არ მოსწონთ ის კოშმარი, რომელშიც მათ უწევთ თავიანთი თავის რეალიზაცია განახორციელო უახლოეს წლებში. ეს ადამიანები არიან ყველანი საპროტესტო ყველა არის საპროტესტო ამორჩეველი. მე არ მჯერა, რომ მეოთხე ზედიზედ შეუძლიათ არჩევნები მოიგონ. მე მჯერა იმის, რასაც უყურე ქუჩაში, არავინ კმაყოფილი არ არის ამ ქვეყანაში ცხოვრებით, არავინ ამ ქვეყანაში ბედნიერი არ არის, გარდა მათი ოჯახის წევრებისა, გარდა იმ კორუფციულ გარიგებებში, ტენდერებში მყოფი ხალხისგან. Ну, რამდენია ეს? მაქსიმუმი შეიძლება იყოს 900,000, მეტი ხო არ არის. Ანუ ჩვენ გვჭირდება უბრალოდ ორჯერ მეტი მივიდეთ, ცოტათი მეტი მივიდეთ, რომ ამათ ვაჯობოთ. ისინი ამას ამკვიდრებენ, რომ არიან უძლეველები, არ არიან უძლეველები. ყველას არ არიან, ჩვენ დაგვიდა, ჩვენ გაგვიკეთებია. ეს მინიმუმ ორჯერ გავიკეთებია ჩვენს უახლეს ისტორიაში, 1990 წელს და 2003 წელს, როცა ჩვენ დავამტკიცეს თურმე შესაძლებელია უფრო უარესი მონსტრები დაამარცხო. არ არიან, ვინ არის ივანიშვილი კომუნისტებთან შედარებით? ვინ არის ივანიშვილი თუნდაც ჩევარნაძესთან შედარებით? რა არის ივანიშვილი? აი, რითი, აი, წარმოვიდგენთ, წარმოგიდგენიათ აი მასშტაბები. ეს არის მართლა ერთი ვირეშმაკა კაცი, რომელიც აი სულ ეხლა თქვენ ახსენეთ, რომ უნდა მივეჩვიოთ იმას, რომ იყובה. არა, მე ამას მიშეულავ 2011 წლიდან. მაში როცა გამოვიდა, მაშინაც ტყუილებს ლაპარაკობდა. დაგიბრუნდები და ცოტა პროვოკაციულად შენს კითხვაზე, ვინ არის ივანიშვილი იმათან შედარებით? მე გეტყვი იმათან შედარებით, რა უპირატესობები აქვს წმინდა ტექნოლოგიური თვალსაზრისით ივანიშვილს, რა? არ ქონდა კომუნისტურ პარტიას, რაც შეიძლება ყველაფერი ქონდა, მაგრამ ვაჯობებ. კი, ქონდათ, მაგრამ დღეს ბევრი ისეთი ახალი ელემენტია შემოსული პოლიტიკურ ტექნოლოგიებსა და მართვის ტექნოლოგიებში ავტორიტარული სახელმწიფოების რო ვითარება უფრო მეტად არის დამძიმებული. ხვდები რა ზლაპარაკობ და მეუბრუნდებთ მაგ თემას დაუბრუნდებთ. კი, ტექნოლოგიები საჩვენოდ გამოვიყენეთ. რა თქმა უნდა და ზუსტად მაგაზე მინდა ჩვენ ეს თქვა მეორე გასაუბრება გავაგრძელოთ.